სვანეთში გერმანელ ინჟინერს ეძებენ. სამართალდამცავებმა უკვე დაათვალიერეს ზუგდიდი ჯვარი მესტიის გზაზე არსებული ყველა სათვალთვალო კამერის ჩანაწერი. არსებული ინფორმაციით გერმანიის მოქალაქე სერგეი სმიშლოვი კამერებმა ჯვარში დააფიქსირეს. ხაიშის მონაკვეთზე კი ერთ-ერთ გვირაბთან მანქანის მუხრუჭებისა და საგზაო ნიშანთან შეჯახების კვალი აღმოაჩინეს, თუმცა იქ კრიმინალისტებმა მანქანის გადავარდნის დამადასტურებელი რაიმე მტკიცებულება ვერ იპოვეს. ხაიშში ერთ-ერთ რესტორანში სერგეი სმიშლოვის გაიხსენეს, თუმცა დანამდვილებით ვერ ამბობენ მესტიისკენ მიდიოდა ის თუ ზუგდიდისკენ, ჯერჯერობით სხვა დეტალები უცნობია. გერმანიის მოქალაქე სერგეი სმიშლოვი 12 ივლისს საღამოს გაუჩინარდა, ის მესტიაში კომპანია ეპტისას წარმომადგენელი იყო. ნახე, შემოვიდა, ზუსტად არ მახსოვს ჩაი დალია თუ ყავა. ყურადღება მივაქციე, რომ კაი მანქანა იყო და იმიტომ მივაქციე თუ არა, აქ უცხოელები ბევრი მოდიან. ხო და მეტი იმის მერე მე არ მენახია ეს კაცი. გავიდა ეს კაცი და დავაკვირდი თეთრი შარვალი და თეთრი ზედა ეწვა. ხო და დავაკვირდი იქ მერე აი ისე წავიდა, ისე შეუხვია თუ ისე წავიდა, მას ვერ გეტყვი ახლა.